მისგან მას შემდეგ გაიტაცა, როცა ზარზმის მამები გაიცნო. მეექვსე კლასში იყო, როცა საჯარო სკოლაში სასულიერო პირმა მათემატიკით დაინტერესებულ ბავშვთა ჯგუფში მიიწვია და კომაროვის სკოლის პროგრამით მეცადინეობა დააწყებინა. ამის შემდეგ იყო ფიზიკა მათემატიკის სკოლაში გამოცდების ჩაბარება და წარმატებული გზა უნივერსიტეტისკენ. Амбопс, რომ мама Назарис დამსახურებით იმ წელს თბილისში 8 ბავშვმა ჩააბარა. Მასწავლებლის გზას ახლა თავად გადის და ახალციხეში გახსნილ კომაროვის საშაბათო სკოლის 70-მდე ბავშვს მათემატიკისადმი ინტერესს უგვივებს. Უმაღლეს მათემატიკას რო თავი დავანებოთ, პატარა კლასებშიც რო ვასწავლი, მაგ დროსაც ვსწავლობ. Ანუ არასდროს არ წყდება სწავლა, რა ყოველთვის სწავლობ. როცა მასწავლებელი ხარ, გაცილებით მეტი არ დამოკიდებული შენზე. აუცილებელია ახსნა ისე, რომ ბავშვამდე კარგად მიიტანო. Და ჩვენც ისე მივიღეთ ეს შესაძლებლობა, რომ გვესწავლა კომაროვში და შემდეგ ნუ ჩვენი ცოდნა გაგვეღმავებია. გვინდა რომ ჩვენც დავეხმაროთ როგორმე აქაურ ბავშვებს. Ახალციხის საშაბათო სკოლის 6 ჯგუფში 3-დან 6 კლასის მოსწავლეები მათემატიკას კვირაში 3 საათის განმავლობაში სწავლობენ. ზაურ გავაშელთან ერთად პატარებს მისი სკოლის მეგობრები არჩილ და მიშიკო გავაშელიშვილებიც ასწავლიან. ძმების დედა ამბობს, რომ ზაურ გავაშელის მსგავსად ძმები მათემატიკით ზარზმის მონასტრის ბერდიაკონმა დააინტერესა. ზარზმის საჯარო სკოლიდან ჯამში 15-მა მოსწავლემ უკვე ჩააბარა კომაროვის სახელობის სკოლაში. განსაკუთრებით მათემატიკურ კუთხით ამაღლდა სწავლის ხარისხი, რაც იმაში მდგომარეობს, რომ და მაგალითადაც აისახება, მე-6 კლასიდან უკვე გადადიან გარკვეული კატეგორიის ბავშვები, გამორჩეული ბავშვები ვლადიმერ კომაროვის თბილისის სასწავლებელში. ნიჭი ჰქონდათ. შემდეგ მოვიდა мама ნაზარო, რომელმაც ძალიან შეუწყო ხელი და მომზადებით მოამზადა და ურჩია, რომ წასულიყო კომაროვის სკოლაში და ჩემი ორივე შვილი მოხვდა კომაროვის სკოლაში. დიდ წარმატებასაც მიაღწიეს, დაამთავრეს კომაროვის სკოლა. ზარზმის სკოლის 19 პედაგოგიდან 5 სასულიერო პირია. мама ნაზარი ძმობის წევრებთან ერთად სკოლის 40-მდე ქრისტიან და მუსლიმ მოსწავლეს მათემატიკის, რუსულის, ინგლისურის, მუსიკის, ხელოვნებისა და რელიგიების ისტორიის საფუძვლებთან ერთად ტოლერანტობასა და სიყვარულს ასწავლის. მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ნიკოლოზი იხსენებს, როგორ დაიწყო პატრიარქის კურთხევის შესრულება 2003 წელს მოხის საჯარო სკოლიდან. უწმინდესის ლოცვაკურთხევით, როგორც მომძანა, რომ ეს კარგი იქნებოდა საკომუნიკაციოდ ბავშვებთან და ზოგადად ჩვენი ინტეგრაციისთვის და ზოგადად ბავშვების ინტეგრაციისთვის კიდე ჩვენთან, აქედან გამომდინარე ჩვენ დავთანხმდით იმას, რომ აი აქ ჩვენ გვესწავლებინა. ეს არის განათლება, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ მივაწოდოთ ამ ბავშვებს. მეორეა სიყვარული. აჯარელი და რაჯველი ბავშვები ერთად არიან გარედაც ფეგურცია, თუ რაც არის ერთად თამაშობენ და მასწავლებლობის გამო სასულიერო პირების 5 სამუშაო დღე ჩვეულებრივი ბერის ცხოვრებისგან განსხვავებულია. მთავარი სირთულე დროის სიმცირეა, რომელიც სკოლის გამო მონასტერს აკლდება. მიუხედავად ამისა, мама ნიკოლოზი ამბობს, რომ პანდემია მათი გეგმები ვერ შეაფერხა და მოსწავლეებთან დისტანციურ რეჟიმში განაგრძეს მეცადინეობები. მადლობა ღმერთს, ადაპტირება მალევე შევძელით. იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვებს ძალიან დიდი მონდომება ჰქონდა და არ გინდოდა რომ რაღაცას ჩაგვეგდო, ესე ვთქვათ, და ღვთისმხალობით მოხდა ისე, რომ დისტანციური სწავლების პრაქტიკა ძალიან გაამართლა და ბავშვები ფაქტიურად არ ჩამორჩენილა პროგრამას. სამწუხაროდ პანდემიის გამო ეს ამ ფორმატში გაგრძელდა, მაგრამ არ შეჩერებულა და ყველაფერი ისე წარიმართა, როგორც საჭირო იყო. ახლა ველოდებით გამოცდებს და იმედი გვაქვს, რომ გამოცდებზე შედეგებიც კარგი იქნება. ამ დროისათვის კომაროვის საშაბათო სკოლები ადიგენსა და ახალციხეში ფუნქციონირებს. მომავალ მათემატიკოსებს საგანს ის ზარზმელი ახალგაზრდები ასწავლიან, რომლებმაც კომაროვის სკოლა უკვე დაასრულეს. მონასტრის წინამძღვარს სხვა გეგმაც აქვს. ადიგენისა და ახალციხის გარდა ახალი სასწავლო წლიდან ზარზმის საშაბათო სკოლა ისევ დაიწყებს ფუნქციონირებას. სკოლაში სამცხის ნიჭიერი ბავშვები კონკურსის წესით მოხვდებიან და განათლებას უფასოდ მიიღებენ. ადგილამდე მოსწავლეებს სამარშრუტო ავტობუსი ასევე უფასოდ მიიღებს.